მამაო ჩვენო, რომელიც ახარ წათაშინა, ვადიდებთ სახელს შენსას ღმერთო, ყოვლითა წმიდას. შენის დიდებით აუმაღალდებით ძალითა ღვთისა. არ გვინდა ძალა მხოლოდ შენი და შენთა შვილთა. ჩვენ ვაღიარებთ სახელს შენსას ყოვლის წინაშე. ამ სამყაროში არის ძალა მეტი ღვთისაზე. ადამიანის მოთქმას დაემადლოს მლხენა ღმერთითა. ვეზიარებით და ჩვენთან არს მარად ძე ღვთისა. დიდება უფალს, უფლის ძალას, შემოქმედისას, წმინდა სამებას და დედოფალს, ქალწულს ჩვენისას. დედა მარიას, კურთხეულსა ღვთისმშობელისას, ძალას ანგელოს, პირველ შვილთა უფლის ღმერთისას. ნეტავ გაიღოს ედემისა კარი ყოვლისთვის, სასუფევლისა გზანი, თუმცა ჩვენთვის გრძელია. უფლის დიდებით დაემხობა ბნელი ფეხთითა. მამის ძე ღვთისას, წმიდა სულის შემოქმედისა. ნეტარ არიან წმიდა ხალხი უფლის სახელით, თვით ბოროტების შიშით კაცი ტაძარს აკითხავს. ღმერთო შეგვინდა, არ დავეცეთ ცოდვისა ფიქრით, ნუ გავიკითხავთ, მოესწრებით ჩვენც კი გაკითხავს. მამაო ჩვენო, მოგვიტევე ცოდვანი ჩვენი გთხოვ, გვაზიარო ღვინითა და პურითა დედის. შეუნდებოროთ გაღვივდება მარცვალი შენი, განაარსებობს ძალა წმიდა მეტი ვით ღმერთის. მამაო ჩვენო, რომელიც ახარ ყოვლის გულში, გთხოვ დაიმკვიდრო ჩვენ სულებში სასუფევლელი. შენ გევედრები მზე აენთოს და სხივი უფლის, უფლის. არ დავივიწყოთ ეკლესია საკურთხეველი. მამაო ჩვენო, რომელიც ახარ ყოვლის გულში, გთხოვ დაიმკვიდრო ჩვენ სულებში სასუფეველი. შენ გევედრები მზე აენთოს და სხივი უფლის. არ დავივიწყოთ ეკლესია საკურთხეველი.